მოგესალმებით, ვით ძვირფასო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, ეთერშია გადაცემა იმედით გამოცდილი ხელები. Თქვენ შეგიძლიათ დაგვირეკოთ მიმდინარე გადაცემისას ტელეფონის ნომერზე 2-388-5 და ასევე Skype მისამართზე ობიექტივი 2 ლათინური ასოებით. მიუხედავთ იმისა, რომ ძალიან დაძაბული სიტუაცია ქალაქში, ქვეყანაში ზოგადად, ну, ჩემი გადაცემა აპოლიტიკურია. მე მაქვს სურვილი, რომ დღევანდელი გადაცემით ჩემ ხალხს სიამოვნება მივაღებინო, მივანიჭო. სულიერი სიამოვნება, ესთეტიური სიამოვნება. ამას თქვენ იხილავთ ჩემი გადაცემის მსვლელობისას, მანამდე წარმოგიდგენ სტუმრებს, ესენი გახლავთ: ქალბატონი ირმა გურიელი, საქართველოს ხელოვნების დამსახურებული მოღვაწე, ღირსების ორდენის კავალერი, ქართული კულტურის ამაგდარი, ქაქუცა ჩოლოყაშვილის საზოგადოების საპატიო წევრი, პოეტი, საქართველოს ტელევიზიის პირველი თაობის ტელედიქტორი, ტელევარსკვლავი მსახიობი, გალაქტიონ ტაბიძის პრემიის ლაურეატი. ქალბატონი ცირა ოქროპირიძე, ლანდშაფტის დიზაინერი, მარჯანიშვილის თეატრის მსახიობი, ქალბატონი მარიამ ბარათაშვილი, ოპერის მეცო-სოპრანო. უღრმესი მადლობა, ქალბატონებო, ჩემთან სტუდიაში მობრძანებისთვის. ძალიან მახარებს, რომ დღეს აი ამდენია ესეთი ულამაზესი ქალბატონები ბრძანდებით სტუმრად. ქალბატონო ირმა, დამეთანხმებით ალბათ, ახლა თქვენთან ერთად ვზივარ და მიმყავს მე გადაცემა და ვღელავ. ცოტა არ იყოს კი არა, და ძალიან ვღელავ, იმიტომ რომ თქვენ ბრძანდებით ტელევარსკვლავი, პირველი ტელევიზიის ტელეწამყვანი ბრძანდებით, ქართველი ხალხის საყვარელი ადამიანი, პატივცემული ქალბატონი, ძალიან მრავალმხრივ ცნობილი ქალბატონი და ყველაფერსო თავი დავანებოთ, ძალიან ჩემთვის საყვარელი პიროვნება და პატივსაცემი პიროვნება. უღრმესი მადლობა განსაკუთრებულად თქვენ მობრძანებისთვის. ცხოვრებაში ყველაზე მთავარი არის სულიერება, დამეთანხმებით, სილამაზე. ცხოვრებას თუ არ ალამაზებს რაღაც რაღაცეები და იმ რაღაც რაღაცეებს თუ არ ქვიათ სახელები, ადამიანის სიცოცხლეს არაფერი ღირებულება არ აქვს. მე დღეს ვისაუბრებ, ჩემო პატივცემულო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, ჩემო განსაკუთრებულო მსმენელებო, მოგეხსენებათ ქალბატონო ირმა, რომ გადაცემის ძირითადი ჩარჩო გახლავთ შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანები, მათი პრობლემები, იმედით გამოცდილი ხელები, ანუ ყველაფერი შეზღუდულ შესაძლებლობებზე, და ჩვენ გვყავს განსაკუთრებული მსმენელი და მაყურებელი. დღევანდელი გადაცემა მათთვის იქნება შემეცნებით ხასიათის გადაცემა. ესენი არიან ადამიანები, რომლებიც ვერ გამოდიან სახლებიდან ამ ძალიან სერიოზული მიზეზების გამო, ვერ ესწრებიან ვერანაირ ღონისძიებას და რა თქმა უნდა ვერც იმ ღონისძიებას, რომელ ღონისძიებაზეც ახლა ჩვენ გვექნება საუბარი. და ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანის ცხოვრებაში არის სილამაზე, ხო? Ну, ай ქალბატონო ცირა, მე მინდა დავიწყო თქვენით, იმიტომ რომ თქვენ ბრძანდებით აი ამ თემის მთავარი მოქმედი პირი. თქვენს აგარაკზე საგურამოში მოაწყეთ ისეთი რაღაცა სასწაული, გარემო, რომელიც არის, არ ვიცი, მე არ ვიცი, ეს არის რაღაცა ზღაპრული გარემო, სადაც მუზები უნდა მგონია, რომ ყოველ კუთხეში რაღაცა მუზაზის იქ ადამიანის შთაგონების წყარო. და აი ამ ღონისძიებებს თქვენ როდის ჩაუყარეთ საფუძველი? რა იყო აი ეს თქვენი ურთიერთობა ბარდებთან? დავიწყოთ იქიდან, თქვენი ურთიერთობა ვარდებთან და შემდეგ მივყვეთ რიგრიგობით კითხვებს, დიახ. მივესალმები მაყურებელს და განსაკუთრებულად შენ, რაც აღნიშნე, ციცი იმ ადამიანებს მივესალმები, რომელიც ვერ გამოდიან გარეთ მართლაც და ეზიარებიან შენი გადაცემის წყალობით აი ამ სილამაზეს და სიყვარულს, რასაც შენ გასცემ მათთვის. და სანამ ამ თემაზე გადავიდოდე, მინდა ვთქვა, აი შენ თემას გავაგრძელებ, რომ ადამიანი არის ჯერ სული. ანუ სულიერება არის ყველაზე მთავარი ადამიანში და მერე არის სხეული. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ
ძალიან ბევრი რაღაცა გჭირდება, როგორც ჩვენ სხეულს, ფიზიკურ სხეულს. Თუ სულიერად ჩვენ არ ვიქნებით ჯამრთელები, თუ სულიერად არ ვიქნებით ჩვენ რაღაცა მაღალი მოთხოვნილებები არ გვექნება და აი ამ სულს არ დავაპურებთ. კი. დანარჩენი მე ვფიქრობ, რომ რაც არ უნდა გამაცღარი იყოს ფიზიკური სხეული. კი. რაღაცა ჩემთვის წარმოუდგენელია. და დღეს სწორად ეს პრობლემა არის ჩვენთან, ჩვენ საზოგადოებაში და არა მარტო ჩვენთან, მთელ მსოფლიოში. კი ბატონო, სიყვარულის დეფიციტია, ჩემო კარგო, სიყვარულის დეფიციტია და აი ზუსტად მე მინდა ვისაუბროთ თქვენს დამოკიდებულებაზე ვარდებთან და მარტო სიყვარული არ არის, თქვენ ესე იგი გიყვარდათ ვარდები და რაღაცა დაიწყეთ, მაგრამ მარტო სიყვარული არ არის თავარი, აქ არის საჭირო ცოდნა, ძალიან დიდი ცოდნა, რომ აი ყველაფერს იმისთვის სახე მიგეცათ, აი ესეთ სერიოზული თავი მოგებათ, როგორიც დღეს არის. გასაკვირველია, ალბათ ეს ყველაფერი მაინც ბავშვობიდან მოდის, მე ვიტყოდი, აი სიყვარული, ჩანასახი სიყვარულის, რომელიც მოდის ბავშვობიდან და მე ალბათ მთელი ცხოვრება ეს თანამდებია და მთელი ცხოვრება ესე თან დაკვება და ერთშვენიერ დღეს ეს ჩვენი დღეს, აი ძალიან შორი ბევრი რო არ ვისაუბრო, გამეღვიძა და დილა გათენდა და ძალიან მინდოდა რომ მთელი საქართველოსთვის, ქართველებისთვის მეთქვა რომ დაანებეთ თავი ამდენ მშენებლობას, ამას ხშირად ვიმეორებ ხოლმე და ავსეთ დედამიწა ვარდი სურნელით, აი ეს ფრაზები დაიბადა. და აი ამ აი ესე ვთქვა დევიზად იქცა მე ვარდების წვიმით, ავსეთ დედამიწა ვარდი სურნელით და ამის მიღმა ძალიან ბევრი რამ იგულისხმება, რომ ვიყვარდეს ერთმანეთი, გაუზიაროთ სილამაზე ერთმანეთს, მივანიჭოთ უდიდესი სიხარული ერთმანეთს, თუნდაც იმ ვარდების წვიმით, მე როდესაც ვედავხობნე ადამიანის გაცხრილ თვალებს, ადამიანების, მარტო ადამიანის კი არა, ჩემთვის ეს ორმაგად დიდი ბედნიერება, ერთი ის რომ მე აი ეს შევძელი და გავაკეთე და მეორე, როდესაც ვხედავ ადამიანებში რამ ხელა სიხარული იბადება აი ამ ვარდების წვიმიდან, ხო? ეს ჩემთვის არის. აი ჩვენ გვაქვს ფოტოები, თან ნახოთ ახლა ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს აი ეს ფოტოები ზუსტად აი ამ ვარდების წვიმიდან და თან ვისაუბროთ ჩვენ აუცილებლად. აი ეს ღონისძიებები რომ დაგეგმეთ, ქავატონცირა. ბოლო ღონისძიების მიზანი და მიმართულება მაინტერესებს და ვინ ყავდათ აი აქ მოფიქრებული, მოაზრებული, რაღაცა განსაკუთრებული მიმართულება მიეცით ამ ბოლო ღონისძიებას? დიახ. ბოლო ღონისძიება მიუძღვენით, ანუ იყო იაპონური ნოტებით, ასე ვთქვათ და ეს მინდოდა რომ ქართველი ხალხისთვის ეს ღონისძიება, რომელიც 2019 წლის 3 ივნის შედგა, სამი ცხრა ივნის შედგა, ერთგვარი გამოძახილი ყოფილიყო, თუ როგორ ფრთხილდება იაპონელი ხალხი წყალს, მიწას, ჰაერს და როგორი რუდუნებით შეცხორცებული აქვთ ეს ყველაფერი, რომ რაღაცნაირად ჩვენს გადმოგვედოს ეს სიყვარული, ჩვენს ავივსოთ ამ სიყვარულით და ჩვენც ვიზრუნოთ გარემოზე, იმიტომ რომ დღეს მოგეხსენებათ, რომ ძალიან რთული ეკოლოგიური მდგომარეობაა ქალაქში. დიახ. მიუხედავთ იმისა, რომ მე და არც ჩემს გარშემო, ჩემი მეგობრები და არც ერთი მებაღე, არც ლანდშაფტის დიზაინერი არა ამ შენებლობის წინააღმდეგი, მაგრამ აბსოლუტური დარღვევით მიმდინარეობს ეს სამშენებლო, მოკლედ კანონზომიერება დარღვეულია, არაერთი სკვერი, პატარა სკვერი განადგურდა, ეს ძალიან დიდი დანაკლისია ქალაქისთვის და მინდა რომ ქართველებმაც დავიწყოთ მაღალი კატეგორიებით აზროვნება, ვისწავლოთ უცხოელებისგან, თუნდაც იაპონელებისგან და აი ეს იყო ლაიტმოტივი, ჩვენ გვეცვა იაპონური კიმანოები, იკებანას ფილოსოფია გავიმეორეთ შეძლების დაგვარად და ჩვენთან იყვნენ სტუმრად იაპონიის საელჩოს წარმომადგენლები, ასევე ამერიკის ელჩის მოვალეობის შემსრულებელი ჯეისონ კარკლაინი მეუღლესთან ერთად იყო სტუმრად და რა ვიცი, ძალიან აღფრთოვანებული წავიდნენ. რა თქმა უნდა, აღფრთოვანებული წავიდნენ. ქალბატონო ირმა იქ რაც ხდებოდა, ნუ არ ვიცი, ეს იყო ერთი დიდი საზღაპრეთი, ხო? აი თქვენი შთაბეჭდილებები რა თქმა უნდა. ნამდვილად ეს იყო ისეთი მშვენიერება და ზღვა იყო სიყვარულის. ეს გარკვეულწილად იმ ბაღიდანაც მოდიოდა, მაგრამ თვითონ მასპინძელი აფრქვევდა ამ დიდ სიყვარულს და არ ვიცი, ეს ალბათ უკვე ტრადიციად იქცა და ცირამბუნდა გააგრძელოს, იმიტომ რომ ბედნიერება იპოვო ცხოვრებაში შენი თავი, შენი გზა. აქვე არ შემიძლია რომ არ გავიხსენო დიდი ილიას, წმინდა ილია მართლის ერთი გამონათქვამი.
თუ ადამიანი სწორად იპოვის თავის ადგილს ცხოვრებაში, მაშინ ის წუთისოფლის სუფრაზე უკლებლივ მიიტანს იმას, რითაც იგი უხვად დაუჯილდოვებია ბუნებას. მე ღრმად ვარ დარწმუნებული, რომ ცირამ ეს მისია უკვე შეასრულა. ყოველ შემთხვევაში დაიწყო და იგრძნო მისი ადგილი სად არის, იმიტომ რომ იგი პროფესიით მსახიობიც გახლავთ, ჩვენ სწორედ ერთ-ერთ გადაღებაზე შევხვდით ერთმანეთს და ისევ დავმეგობრდით და ხო შვილად კი არა, მე მგონი უკვე შვილიშვილად შემეფერება, მაგრამ ხედავთ როგორ მაიძულებს, იქაც ვიყო, მის გვერდით ვიყო ყოველთვის, აი თითქოს მაიძულებს, რომ არ უნდა დაუბერდე და აი რაღაცა სიცოცხლეს და ენერგიას და სიყვარულს მატებს და ეს არის სწორედ ჩვენი მისია. აი გვიყვარდეს ერთმანეთი, სიყვარული ღმერთია, როცა ვლაპარაკობთ. ეს ხო ლიტონი სიტყვები არ არის. რა თქმა უნდა. აი სწორედ ამ მისიას შეუდგა, მისიის შესრულებას და იაპონელებიც კი მოიყვანა. არათუ ჩვენები ქართველები და იქ როცა ვარდების წვიმა მოდის იქიდან, ნუ არ ვიცი, ეს არის ამხელა ენერგეტიკა. არ ვიცი რა ენერგეტიკა, დაწვნენ, იწვნენ იაპონელებს იმაზე, მიწაზე დაწვა ხალხი და ვარდები ეხრებოდა ზევიდან. ნუ ესე იგი, იქიდან აბსოლუტურად ბედნიერი წავიდა სულ ყველა და აი ეს უნარი რომ მოგცა თვითეულ ჩვენგანს, რომ აი ჩვენი პირადულით კი არ ვიცხოვროთ მარტო, ერთმანეთით ვიცხოვროთ. ჩვენ ესეც არ გვექნებოდა რუსთაველზე, რაც ახლა გჭირს. არ გვექნებოდა, იმიტომ რომ აი თავარია, ჩვენი წინაპრები ასე არ ცხოვრობდნენ. მე მახსოვს, აი შეიძლება ცოტა გადაუხვიო ახლა თემას, მაგრამ მე მახსოვს ბებიებთან, ბაბუებთან, როცა ჩავდიოდი და წინაპრებთან, მეზობლებთან მქონდა გადაპატიჟება. კი. და ერთი კვირა თუ ვიყავით, ერთი დღეც არ იყო, ყველგან იყო, ყველა მეზობელთან ახლო ვინ ცხოვრობდა, სულ ყველა სუფრაშლი და სიყვარული იყო. და არც ეს მარტო ჭამადას მარ იყო არაფერი. შეიძლება ჭიქა ჩაისთან, შეიძლება წყალი დაუდგა ადამიანს. ცხონებული ბებია ჩემი, სულ იმას მეუბნებოდა, შულო არასოდეს დაიბნე ცხოვრებაში, რაიმე რო არ კონდეს, წყალი მიაწოდე, მაგრამ ისე მიაწოდო, მას მოუნდე შენთან ურთიერთობა და შენთან ყოფნაო. აი სწორედ ამ სულიერმა სიახლოვემ დამამეგობრა ამ პატარა გოგოსთან. და აი ახლა სიყვარულით უყურებ ჩვენს მომღერალს, როგორ შეასრულა იქ, როგორ იმღერა. არაჩვეულებრივი იყო, საოცრება, მთელი ოპერის მომღერლები იყვნენ. ეს იყო ზეიმი, ეს იყო მონათესავე სულთა კავშირი. აი ეს შეძლო მონათესავე სულები შეახვედრა ერთმანეთს და ამიტომ მოხდა ზეიმი, თორე იქ რო სხვა ხალხი ყოფილიყო, დისონანსი იქნებოდა. ძალად კი არავინ დაუპატეჟებია, არც პერსონალურად ვიღაცას არ გადაყოლია. დაწერა ფეისბუქზე, მეგობრებო, ამ დროს ვატარებ ამ ღონისძიებას და გელოდებით. რამხელა ეს რამხელა სიყვარულია, დიდი სიყვარულია და რამხელა ჟესტია ქალბატონო ირმა, რომ ესე იგი სიყვარულისთვის დაპატიჟო ხალხი და უსიერთობისთვის დაპატიჟო ხალხი. რასაკვირველია, ნუ იქ გამოჩდებოდა უკვე მომსვლელიდან, გამოჩდებოდა რამდენად გაამართლა და მე არ შემიძლია არ ვახსენო აქვე საკმაოდ ცნობილი ექიმი, მისი მეუღლე ალექსანდრე მაჭარაშვილი, ალეკო ჩვენი უსაყვარლესი, როგორ უდგას გვერდით ამ გოგოები, როგორ ედგა გვერდით. ცი და მარტო ამას ხოლმე გააკეთებდა. აი ეს არის სულიერების ჰარმონია. ეს არის სულიერების ჰარმონია და ეს არის სწორედ სიყვარული და არა მარტო ცარიელი ფრაზა. ამიტომ მე მინდა რომ წარმატება უსურო მას კიდე ერთხელ და ბედნიერება უსურო და გადააქციონ ეს მართლა ვარდების ფესტივალად და იყოს ხშირად და აიტაცოს ხალხმა და იქნებ დაგვიბრუნდეს. აუცილებლად ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ ძალიან ხშირად გამიგია მე, რომ გამოჩნდნენ სურველები, აი რაც დაიწყო ცირამ თავის აი მულამაზეს ეზოკარმიდამოში, აი ამ ვარდების წვიმის ღონისძიებების ჩატარება ძალიან ბევრს გაუჩნდა სურვილი, რომ ვისაც აგარაკი უწყობს ხელს, აი ასე მოაწყონ და აიტაცებს ამას, აიტაცებს აქციონ სიყვარულის და ურთიერთობის კერად. და იქნება აღდგეს ჩვენ თუ არ რა ჩვენში იყო ადრე ადამიანებში და ის დავივიწყეთ ჩვენ და ამიტომ გჭირს ამდენი უბედურება. ჩვენ თუ კი შევძლებთ რომ გავიხსენოთ ის რა ჩვენშია და ჩვენ ღმერთმა მოგცა და დაგვავიწყდა, მაშინ ჩვენი ცხოვრება გაცილებით უკეთესი იქნება. აქ მატერიალურზე არ არის ლაპარაკი. რა თქმა უნდა. თავარია რომ ჩვენ სულიერება
დავკარგეთ და დაგვებნა ერთმანეთი. ჩვენ კი არ ვეძებთ ერთმანეთს, ვცდილობთ დავშორდეთ ერთმანეთს. დავშორდეთ. აი ეს არის სწორედ დამღუპველი. აი ასეთი ღონისძიებები ზუსტად და ესეთი სიტუაციები და ესეთი შეხვედრები იქნება საფუძველი იმის, რომ ადამიანებმა ისევ იპოვონ ერთმანეთი, ისევ შეიყვარონ ერთმანეთი, ხალხატონო ირმა და აი ზუსტად ის, რასაც თქვენ ამ ახლა ისაუბრეთ, დაბრუნდეს, ადამიანებმა იპოვონ ერთმანეთი აუცილებლად. ჩვენ წუთნახევარი დაგვრჩა, ერთი წუთი დაგვრჩა რეკლამამდე, აუცილებლად მარიამ ერთ წუთში არ მინდა რომ გაგაწყვეტინო საუბარი. ვისაუბრებთ ჩვენ იმაზე, რომ შენ როგორ მოხდი, აი ამ უკვე კითხვას გიმზადე, როგორ მოხდი ამ ულამაზეს ღონისძიებაზე, ულამაზეს გოგონასთან, ცირასთან, მეც გოგონათი მოგვარდა, თუ შეიძლება. მერე ვისაუბრებთ იმაზე, რა შეასრულე პარალელურად, ვინ იყო შენთან ერთად მობრძანებული ოპერის რომელი მომღერლები იყვნენ. Ну მე გაოცებული ვიყავი. Их საზოგადოება იყო მოსული უმაღლესი დონე. ხო, ეს ცალკე დიდი. უმაღლესი დონე. ხო არის ღონისძიებას გააჩნია, ну ეს იყო, აი არ ვიცი, მე იქიდან წამოღებული ემოციები გამყვება წლის ბოლომდე. სიყვარულის მაგნიტმა იმუშავა და მოიზიდა ეს ხალხი. წლის ბოლომდე გამყვება. კი, სიყვარულის მაგნიტმა იმუშავა. აუცილებლად. ჩემს გადაცემაში პატივცემულო ტელემაყურებლებო და რადიომსმენელებო, რეკლამის დრო არ გადართოთ, მალე დავბრუნდებით. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და მე გადავდივარ მარიამთან, რომელიც გახლავთ თბილისის ზაქარია ფალიაშვილის ოპერისა და ბალეტის საოპერო მომღერალის, მეცო სოპრანო გახლავთ. ეს განსაკუთრებული ხმაა, ხო, ეს მეცო სოპრანო? კი, იშვიათობა. იშვიათი ხმა. იშვიათობა. Ну, ვიცი რომ ვივალდი მეცო სოპრანოებისთვის წერდა როლებს. ბევრი კომპოზიტორი წერდა მეცო სოპრანოებისთვის. ვივალდი ძალიან ბევრი აქვს შექმნილი. კი, ნამდვილად. აი თქვენ მწანდებოდით ერთ-ერთი მონაწილე აი ამ შესანიშნავ ღონისძიებაზე, რომელსაც ვარდების წვიმა დაარქვა ქალბატონმა ცირამ. ქვენი შთაბეჭდილებების შესახებ თუ შეიძლება და აი რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ადამიანებისთვის აი ასეთ ღონისძიებებს და სილამაზეს რა მნიშვნელობა აქვს ადამიანის სულიერებაში? მოგესალმებით პირველ რიგში, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მე როდესაც შემომთავაზეს ამ ეგრეთ წოდებულ ფესტივალს დავარქმევ, ხო, ცირა შეიძლება იყოს, შეიძლება იყოს. ცირასთან ერთად ორგანიზებას აკეთებდა ჩვენი თეატრის სოლისტი, ბარიტონი ვანო გალუაშვილი, რომელმაც, ასე ვთქვათ, შეკრიბა საოპერო მომღერლები და გთხოვა, რომ არაჩვეულებრივ ფესტივალს აკეთებს. ძალიან სერიოზული მომღერლები იყვნენ იქ წარმოდგენილები, მთელი ოპერის მომღერლები. თითქოს ყველა სოლისტი. ყველა, კი, ჩამოვთვალოთ. აუცილებლად ჩამოვთვალოთ. მე ვერ ჩამოვთვლი, მეშინე ვინმე არ გამომრჩეს, ალბათ ცირას აქვს ჩამონათვალი ზუსტი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, როდესაც ვანომ ეს გითხრა, ყველას ისე გაგვიხარდა, იმიტომ რომ საერთოდ სალონური საღამოები ყოველთვის განსაკუთრებულად ამახსოვრდება შემსრულებელსაც და მსმენელსაც. რა თქმა უნდა, სხვა აურა, განსაკუთრებული დამოკიდებულება ერთმანეთთან და ბახში როდესაც შევედით, ასეთსაც არ ველოდით, იმიტომ რომ რაღაც აი დისნეის მულტფილმში მეგონა თავი, იმიტომ რომ რაღაც სუ ვარდები, ეს არაჩვეულებრივი სურნელი, ბევრი ადამიანი, რომელიც რაღაცა ყველას კარგი განწყობა ქონდა, ყველა იღიმოდა, ყველა ბედნიერი იყო. და ნუ ულამაზესი გარემო, საითაც გაიხედავდი, ვარდისმეს ვერაფერს ვერ დავა. საოცრება იყო, რომ შევედით, აი ყველას ერთი სული ქონდა, როდის ვიმღერებით, პირდაპირ გემღერებოდა. სურნელი მთელი ეზო ვარდის სურნელით გაჟღენთილი. დი, საოცარი გარემო იყო. და ცირას ვთხოვთ, რომ იმედი ამას ფესტივალის სახეს მისცეს. აუცილებლად. იმიტომ რომ აი ნამდვილად განსაკუთრებული საღამო იყო. მადლობა უნდა უთხრათ ყველა ცირასაც და რა თქმა უნდა ვანოსაც, იმიტომ რომ მუსიკალური ორგანიზება, ასე ვთქვათ, მან გააკეთა და ძალიან ლამაზი საღამო იყო. აი სიტყვები არ მყოფნის და დღემდე ისე ლამაზად მახსენდება მეც და ყველა მონაწილეებს აბსოლუტურად. ამას გარდა, მომღერლების გარდა, იყვნენ ისეთი ადამიანები, რომლებიც არა, არა, ეს ვარსკვლავცვენა იყო იმ დღეს, ვარდების კი არა, კი, არა, მარტო ვარსკვლავცვენა იყო. რა თქმა უნდა, ჩვენთვის აი
მე ახალგაზრდა მომღერალი თვითვლები ხო რა თქმა უნდა და ძალიან ბევრი ახალგაზრდა მომღერალი იყო იქ. ძალიან დიდი პატივი იყო ასეთ საზოგადოებაში, ასეთ ადამიანებთან ერთად ერთ საღამოში მონაწილეობა, სიმღერა, რა თქმა უნდა ჩვენ სოლისტებთან ერთად გვიწევს ხოლმე თქვა გავარც სცენაზეც და ასე შემდეგ, მაგრამ არა მარტო ოპერის მომღერლები იყვნენ იქ. და ესეც განსაკუთრებულ აურას ქმნის, ისიც განსაკუთრებულ სიტუაციას. აი მე მაქვს ერთი ვიდეო ახლა იმ ღონისძიებიდან, მე მინდა ჩემს მსმენელს და მაყურებელს უფრო სწორად ბოდიში მოვუხადო, იმიტომ რომ არ არის მაინც და მაინც საეთერო ხარისხის, მაგრამ ისეთი ძვირფასი ადამიანის კითხულობს ბატონი მურმანჯინორია, რომ დამთესნება ძალიან ხოვე. თუ შეიძლება ნახოთ ეს ვიდეო. გავიზები რა. რა თქმა უნდა. დავდალი, უნდა დავიდე ხოლმე. მე სულ არ ვარ, მე სტენდა ხო, ვიყავი. ბოდიში შაშვები ხო? Шашви, не вон хурнета, волос, шашви не черния, танция да хурнета. Ах, гитара у шер мовинди, рара мера нунева, майнс хвалас не черника, танция да хурнета. Квитвит из ночи гого, ан рада е цунева, зомски панони волсос, танция да хурнета. Шлей дидевал уцхоелемс, схват беврия цтунева, шавелаки цецхлс микидемс, кация да гунева, бедениерка цэчвит вумзер, гана гамен тхунева, гул моклоли уфроми хварс, кация да гунева. Таучево, рацхарисха, вер гадахвал гуневас, зоги гамдроуста, зокс упор. აი არ ვიცი მე ეს იყო უდიდესი სიამოვნება მიუხედავთ იმისა რომ ეს არ იყო საეთერო ხარისხის ტელეფონით გადაღებული იყო იმდენად უყარს ქართველ ერს ეს ადამიანი და რა ვიცი მე არ მეგულება ქართველი რომელსაც არ უყარს მურმანჯინორია ქავატონო ირმა. ბატონო. აი იმის გარდა რომ ვარდი არის ძალიან ლამაზი, არის სიყვარულის სიმბოლო. ვარდით ამკობდნენ ღვთისმშობლის ხატები, როცა იწერებოდა იმ აი შიგნით დაატანდნენ ვარდებს, სამი ფერის ვარდით იმკობოდა ღვთისმშობლის ხატი, როდესაც იქნებოდა თეთრით, წითელით და ყვითელით. ვარდებით იყო ცნობილი ძალიან ბევრი ძველი ქვეყანა, ზოგადად ძველი ინდოეთიდან იღებს სათავეს ვარდის წარმოშობა, ისტორიას რო გადავავლოთ თვალი. ქართველი მეფეების რეზიდენციები განსაკუთრებით გამოირჩეოდნენ ეს ვარდების ეზოებით, ბუდუარებით, ხეივნებით და ასე შემდეგ. აი ამის გარდა არის კიდევ ვარდი ქალბატონების ბრძანდებით და კოსმეტოლოგიაში იხმარება, პარფიუმერიაში იხმარება ვარდის ზეთი, ვიცი, ვარდის წყლითი წვინდება ხატები. აი თქვენ უკვე ჩვენთან შედარებით ცხოვანი ქალბატონების ბრძანდებით, მაგრამ მეც ვიცი, ალბათ სირამაც იცის. Ну, შენ იცი თუ არ იცი, მაგრამ უნდა ისწავლო ვარდის მურაბა. Ух, არაჩვეულებრივია. ხო გაგიკეთებია. ვარდის როგორ არა არაჩვეულებრივია. მაგრამ აი ახლა თქვენ ისეთი რაღაც ახსენეთ. აქედან შეიძლება ცოტა მუშურებულია, მაგრამ სულიერებასთან ახლოა. დიახ. ერთი ჩემი ცხოვრებიდან ერთი ეპიზოდი გამახსენეთ, როცა ახსენეთ სამფერა ვარდი. დიახ. ერთ მშვენიერ ღამით. დიახ. მესიზმრა რომ ტაძარში შევედი, ქვის კედელი იყო. და ღვთისმშობლის ხატთან მივედი და რო შევხედე, გამიბრაზდა. ნაწყენი იყო ჩემზე. სხვათა შორის ჩემი ნათლობის სახელი მარიამია. განაწყენებული იყო და კაბის კალთა გამომიწია, მემთხვიეო. დავიხარე და ვემთხვიე. მერე ფეხი გამომიწია. აქაც მემთხვიეო, დავიხარე და ვემთხვიე და გამომეღვიძა. გამომეღვიძა და ღამის მორიგეობიდან ვიყავი მოსული და გვიანი იყო პრინციპში 10 საათი იქნებოდა ესე როცა უკვე ამ მან შემაშფოთა და გამომაღვიძა და ვიფიქრე რა ხდება მეთქე ვაი მეტყობა რაღაც დრო გავიდა მე დავაგვიანე ტაძარში მისვლა
და არამეთქი უნდა წავიდე, წამოხდი უცებ გადავიცვი, გამოვედი მაჩაბლის ქუჩაზე, ვცხოვრობ და ყვავილები მარცხენა მხარეს თავისუფლების მოედნიდან რომ ამოვდივართ, იმ კუთხეში ახლაც არის ხოლმე. მაშინაც იყო და გავიხედე, ვაიმე მეთქი, ნეტა თუ არის იქ, რომ ყვავილები ხო უნდა მიუტანო. იმიტომ რომ სამფერა ყვავილი იყო. სამფერა ყვავილი იყო ზუსტად. და მომთხოვა რა უნდა მიმეტანა იმ კედელთან სამხმახო მე თვითონვე კედელთან უпростоრად ეხლა მომაგონდა ავიღე სამფერა ყვავილი გამხმარი სადღაც ვარდები და ჩავაწვე იქ ლარნაკში და რო გამოვიხედე იქით არ ჩანდა არაფერი არ იყო ვაიმე მეთქი რა ვქნა იქით წავიდე რო არ იყოს ვარდები ჯობია არ დამაგვიანდეს ტაძარში მეთქი და პირდაპირ დავეშვი ასათიანის ქუჩიდან სიონში მივდიოდი როგორც კი გამოუხვიე თუ არა ერთი დადიოდა კოჯრიდან ჩვენთან მემაწმე და იმას რაღაც შეხოვული ქონდა მოქონდა და გურამ მეთქი ვარდები ხო არა გაქვს ყვავილები თქო და კიო მე უთხარი რამდენი ღის მეთქი და იმდენი არ მქონდა ფული მაკლდა არა არა ვერ დაგიკლეფო და ვაი მე მეთქი ეკლესიაში მივდიოდი და არა არა კარგი კარგიო მითხრა და მომეცი მეთქი რომელი მოგაწოდო ორი შეხვევა იყო მე უთხარი ეს უ ერთია მეთქი რომელიც გინდა მომაწოდე თქო და მომაწოდა გავიქეცით რომ მიუახლოდი სიონს ხსნი ამ გაზეთს და სამი სხვადასხვა ფერის ვარდია სამი სხვადასხვა ფერის ვარდი ეხლა რო შევედი სიონში იქ მესანთლე გოგო მიცნო და დედაო უთხრა მოუტანეო ლარნაკიო შესაძლოა მოიტანაო ყვავილები და ვისაო არა და ყველა ხათან ოდავინახე ვარდები იყო ყვავილები იყო ყველგან და მოუტანეო ლარნაკიო და მომიტანა მართლაც და ესაო და ჩააწყეო გამოართვიო ირმას ეს ყვავილები და ჩააწყეო და ხათან დადეო მოიტანა მონაზონმა რა დიდება შედა უფალო მოიტანა მონაზონმა ისა და ჩააწყეთო მითხრა კი მეთქი ჩავაწყე და მიარაო თქვენ მიუტანეთ სადაც გინდათო მე ღვთისმშობელთან მივიტანე ეს ყვავილები დია წამოვედი და რას ვხედავ ათონის მთიდან ჩამობძანებული ასლი ღვთისმშობლის მანდამაინც ყველასთან არის ყვავილები მასთან არ არის და ეს სამი ფერის ყვავილი რომელიც ძილში ნახე და მომთხოვა მივიტანე იმასთან ეხა ის სამი ფერის ვარდიო რო ახსენეთ ძალაუნებურად არ შემეძლო არ შემეძლო ეს გარდა მოკლედ პოეზიაში ძალიან ხშირად იყო ეს ვარდი შთაგონების წყარო ჩვენი პოეტების გალაქტიონის და რამდენიც მოგეხსენებათ კი ნუ ჩემი საყვარელი ლექსი იყო და ალბათ ძალიან ბევრი საყვარელია სილაჟვარდი ანუ ვარდი სილაში გალაქტიონის და არაერთი პოეტის ისტორიულად ცნობილი დედოფლები სიმბოლოა სიცოცხლის ელექსირია და სილამაზის და მშვენიერებას იმიტომ რომ შეიძლება ვიღაცამ თქვას რატომ არის ის ხომ კვდება ჩვენ არ ვჭკნებით არ კვდებით ისიც იზრდება იშლება სულნელებას აფრქვევს ანუ იმ სიკეთეს და სიყვარულს რასაც ჩვენ ერთმანეთს უნდა უზიარებდეთ და მე ისიც მიდის ისე როგორც მიდის მარადისობაში ადამიანი მარადისობაში იგი არის სიყვარულის და სიცოცხლის სიმბოლო რასაკვირველია და ამიტომ აკისრია ცირას ძალიან დიდი მისია ძალიან დიდი მისია ამას არ აქვს და ბედნიერია რომ შეიგრძნო ეს მისია და ამას ასრულებს და ამისას შეუდგა ეს არ არის მარტო კი ეს არ არის მარტო მოხვედი ვარდების დახნოსეს არა რასაკვირველია ის ნამღერს უსმენს აქვს ამას უდიდესი ენერგეტიკული დატვირთვა აქვს ჩემო კარგო ქრიანობაში იყო ეს სიყვარული სიმბოლოებაში რასაკვირველია გეტყვი ახლა ძალიან ხშირა თუ თქვათ ვარდების წვიმის შემდეგ ადამიანებს და საკმაოდ ისეთ ადამიანებს რომელთა აზროვნებაც განსაკუთრებულია და სულიერება რო იცი როგორი განცდა გვაქო აი თითქოს ემანაცია, ნუ ღთაებრივ საწყის ზიარებით, როდესაც ვარდები ასეც არის, ასეც არის. აი ღთაებრივ საწყისთან ზიარების განცდა. მე აქვე ვიტყვი რომ ცირამ აი ამის საშუალება რომ აი ამ გარემოში ყოფილიყვნენ მისცა ყველა ადამიანს. ყველას. უნდა აღნიშნოთ ის აუცილებლად რომ ეს არისო კონკრეტულად მოსაწვევებით გაკეთებული საღამო, ეს იყო Facebook-ზე გაკეთდა ჯგუფი, სადაც ნებისმიერი ადამიანი დაპატიჟებული იყო, ვისაც სურვილი ჰქონდა, ყველა შეიძლებოდა ყოფილიყო. ამიტომ თქვი რომ იქ მონათესავე
Am kargi gadacemistvis, am sulierebistvis da am siqvarulistvis. Ჩვენს ბედნიერი წავალთ დღევანდელი გადაცემა. გაიხარებლო. რა ვიცი, მე ყოველ დილით იმდენად მაწუხებს, ცირა იცი, ხო?
რომ აი ადამიანებში დაიკარგა ეს ურთიერთობები, სიყვარული. ყოველდილი ვპოსტავ, რომ ადამიანებო გიყვარდეთ ერთმანეთს, მე თქვენ მიყვარხართ. მე ესე იგი სიყვარულის კალენდარი ხო, მაგრამ მაგალითითაც კი ძნელია ამის შეგრძნება. ეს ზევიდან მოდის. ეს არის ნამდვილად უფლით მოძებული გრძნობა და მე მინდა ჩემს საქართველოს, ჩემს ფლენელს, მაყურებელს, ჩემს ქართველებს, სადაც არ უნდა იყვნენ ისინი. ქვეყნის დედამიწის რომელ წერტილშიც არ უნდა ცხოვრობდნენ. ბუსურვო სიყვარული, ჭეშმარიტი, ნამდვილი, სუფთა, ალალი, წრფელი, სადაც არ არის ანგარება, სადაც არ არის რაიმე ქვენა გრძნობები. აი სიყვარული ერთმანეთის, სიყვარული ქვეყნის, უფლის სიყვარული, სადაც იქნება პირველ რიგში იგრძნობენ ისინი, რომ ეს არის ნამდვილად უფლისმიერი სიყვარული და თუ უფალი გიყვარს, ესე იგი ადამიანი ხარ. გულის კარი ვისაც ღია აქვს, უფლისთვის იქ სიყვარული აუცილებლად მოვა. და ყველა გზა მაშინ მიდის. გულის კარი უნდა გავხსნათ. ყველა კარი გულის კარი უნდა გავხსნათ. ყველა კარი სიყვარულისთვის, იმიტომ რომ აიქ ბუდობს ღმერთი. სხვადასხვა მოეძებენ, საშინ უეძებენ აი აქ. ყველა გზა მიდის ტაძართან. ზუსტად სიყვარული ძუდადი ხართ ადამიანებო. რასაკვირველია. მე გისურვებ სიმშვიდეს, სიწყნარეს, რა ვიცი, აზრიან გადაწყვეტილებებს. ზოგადად რაც ხდება ცხოვრებაში ჩვენს გარშემო დღევანდელ დღეს და სიმშვიდეს უსურვებ ჩემს საქართველოს ერთიანობას, სიყვარულს აუცილებლად და უფლის წყალობას. ღმერთმა დაგლოცოთ, კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე. მე თქვენ მიყვარხართ. ამინ.